მშვიდობისა კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინში მყოფი ლელოს ლიდერები საბოტაჟში დადანაშაულებულ მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძის აღკვეთის ღონისძიება სასამართლო მოახლოეს პერიოდში უნდა განსაზღვროს. პროკურატურა გირაოზე თანახმა ლელოს ლიდერებს ბრალი ოფიციალურად გუშინ წაუყენეს. ბადრი ჯაფარიძესა და მამუკა ხაზარაძესთან ერთად პროკურატურამ სისხლის სამართლებრივი პროცესი კიდევ 6 ოპოზიციონერი პოლიტიკოსის წინააღმდეგ წამოიწყო. აღკვეთის სახით პატიმრობას პროკურატურა არც რუსთავის იზოლატორსა და ვივა მედიში მოთავსებული სხვა ბრალდებულებისთვის ითხოვს. მიხეილ სააკაშვილის, ნიკა გვარამიას, ნიკა მელიას, ზურაბ ჯაფარიძის, ელენე ხოშტარიასა და გიორგი ვაშაძის ადვოკატებს საქმის მასალები დღეს უნდა გადაეცეთ. საქმე ეხება საბოტაჟის, უცხო ქვეყნის სასარგებლოდ მუშაობისა და კონსტიტუციური წესრიგის ძალადობრივი გზით შეცვლის მოწოდების საქმეს, რომელიც პროკურატურის მტკიცებით უკრაინაში რუსეთის აგრესიის დაწყების პარალელურად მიმდინარეობდა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბრალდებულებს რამდენიმე წლიანი პატიმრობა ელით. პროცესს პოლიტიკურად მოტივირებულად მიიჩნევენ ოპოზიციის წარმომადგენლები. ისინი თვლიან, რომ ამით თამასას აწევენ და ერთის მხრივ ასე უპასუხებენ ჩვენ დასავლეთელ მეგობრებს ევროკავშირის პირველ ყოვლისა, სადაც შესვლის სურვილი აქვს საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას 80%-ზე მეც და მეორეს მხრივ შეეცდებიან დააშინონ ქართული საზოგადოება და პოლიტიკური პარტიები, იქნება ეს თუ არასამთავრობო ორგანიზაციები, ნებისმიერი აქტიური საზოგადოებრივი ჯგუფი თუ პიროვნება. დავალოდოთ პროცესს, ჩვენ ჯერ არ ვიცით რეალურად როგორ ჩამოვაყალიბებს საბოლოო ფორმულირებას პროკურატურა და რა მუხლებზე იქნება საუბარი. გვაქვს საკმაოდ საფუძვლიანი, ასე ვთქვათ, კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ ზოგადად რას შეიძლება ემსახურებოდეს ეს პროცესი. 8 ოპოზიციონერი პოლიტიკოსისთვის ახალი ბრალდებების წარდგენას ლოგიკურად მიიჩნევენ მართლ გუნდში. ქართულ ოცნებაში თვლიან, რომ ყველა კანონის დამღებმა პასუხი შესაბამისად უნდა ააგოს. ყველა მიცის მომხრემაც და მოწინააღმდეგემაც რა ხდებოდა. და ზუსტად იცის, რომ ეს ქმედებები არ შეესაბამება იმ კანონს, რომელიც არა მარტო ჩვენთან, ზოგადად დემოკრატიებში მოქმედებს. საბოტაჟის მუხლი, ხელის შეშლის, რევოლუციის ორგანიზების და ასე შემდეგ ეს ის თემა არ არის, რომელიც პოლიტიკური ტრიბუნიდან უნდა გავარჩიოთ, მაგრამ ფაქტია, რომ უცნობი არაფერი არ არის. ჩვენ ვიცით კარგად თუ რა საქმიანობას ეწეოდნენ 2012 წლიდან დღემდე ცალკეული ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ და სწორედ სისხლისამართლებრივ ჭრილში იქნება ყველა არგუმენტი და მტკიცებულება მოგროვილი იმისთვის, რომ სასამართლოში იქნეს დამტკიცებული ეს მძიმე ბრალდება, არა და ყველაფერი არის ხელის გულზე, საზოგადოება მას ძალიან კარგად იცის ყველა ის ქმედება ამ პირთა მიერ ჩადენილი. აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა სასამართლომ დავით მიქაძისა და დავით ჩუბინიძის საქმეზე იმსჯელა. მიქაძეს საქმე დაუსწრებლად შეეფარდა, საქმე ეხება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფურად ცეცხლსასროლი იარაღის მისაკუთრების მიზნით მართლსაწინააღმდეგო დაუფლების ჯგუფურად იარაღის შენახვა გასაღების ფაქტს. გადაწყვეტილება მოსამართლე თეონა ეპიტაშვილმა მიიღო, რითაც პროკურატურის მოთხოვნა დააკმაყოფილა. ადვოკატები მათი დაცვის ქვეშ მყოფების აღკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვებას ითხოვდნენ. უკვე მესამედ შეუფარდეს აღკვეთ ღონისძიებას პატიმრობა. ჩემი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, იყო, რომ არავით არის დანაშაული ამ ბრალდებაში ჩადენილი არა აქვს დავით მიქაძეს, არანაირი გირავ არ მომითხოვია და სხვა სახის აღკვეთი ღონისძიების შეფარდება, მოვითხოვე, რომ დატოვებული იყო აღკვეთი ღონისძიების გარეშე, ვინაიდან დანაშაული არ ქონდა ჩადენილი. მათ უკანონოდ შეაღწიეს ვახტანგ გობიაშვილის საცხოვრებელ ბინაში და მართლსაწინააღმდეგოდ დაეუფლნენ მის სახელზე რეგისტრირებულ და მის მიერ კანონიერად შენახულ 5 ერთეულ ცეცხლსასროლ იარაღს, რის შემდეგაც აღნიშნული ცეცხლსასროლი იარაღები მათ ასევე უკანონოდ გაასაღეს. მათ შორის ერთ-ერთი გლოკ 42 მოდელის ცეცხლსასროლი იარაღი ამოღებული იქნა დავით ხოღელიანის ბინის შხრეკის შედეგად მიმდინარე წლის 19 სექტემბერს. აღნიშნულ ფაქტზე დავით ხოღელიანი ბრალდებული სახით დაკავებულია, შეფარდებული აქვს პატიმრობა. რამდენიმე საათში თბილისის საქალაქო სასამართლომ მანანა გიორგობიანის აღკვეთის ღონისძიება უნდა გადაწყვიტოს. დაკავებულს ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მონაწილეობას ედავებიან.
არ არის გამორიცხული დღესვე წარსდგნენ სასამართლოს წინაშე ამავე საქმეზე დაკავებული 4 პირიც. მათ შორის არის ჯაკო ჩარკვიანიც, რომელსაც ბრალი იზოლატორში ოფიციალურად სულ მალე უნდა გააცნონ. გამოძიების ინფორმაციით 2 ნოემბერს გვიანღამით გიორგობიანმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა მაღაზიის თანამშრომლებს, რის შემდეგაც დაუკავშირდა თავის ნაცნობს, რომელიც ადგილზე თანმხლებ პირებთან ერთად მივიდა. მათ მაღაზიის 2 თანამშრომელი ძალის გამოყენებით გაიყვანეს გარე ტერიტორიაზე და ფიზიკურად გაუსწორდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ჩხრეკისას ამოღებულია ასევე ჯაკო ჩარკვიანის მიერ სავარაუდოდ უკანონოდ შენახული ცეცხლსასროლი იარაღები და საბრძოლო მასალა. სამხრეთ ლიბანზე საჰაერო დარტყმები მიიტანა ისრაელმა. იერიშის მიზნად ჰეზბოლას ობიექტები დასახელდა, რომლებიც ახალის მტკიცებით ლიბანის სამხრეთ ნაწილში საკუთარი ძალების აღდგენას ცდილობენ. საჰაერო იერიშებს წინ უძღოდა ისრაელის მხრიდან გაფრთხილება და ევაკუაციის ბრძანება ერთდროულად 3 ადგილზე. ლიბანის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით დაბომბვის შედეგად დაიღუპა 1 პირი, 1 დაიჭრა. რუსეთმა კი დნეპრის ოლქს შეუტია უპილოტო საფრენი აპარატებით საცხოვრებელ სახლებზე თავდასხმის შედეგად 6 ადამიანი დაშავდა. აფეთქება იყო ზაპოროჟიეშიც, დაზიანებულია მრავალსართულიანი კორპუსები და საბავშვო ბაღები, აქაც არიან დაშავებულები. დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა. აფეთქების ხმა ღამით ისმოდა ოდესისა და სუმის ოლქებშიც. ამავე დროს ცნობილი ხდება, რომ ფრონტზე პოკროვსკის მიმართულებით რუსეთის არმია განსაკუთრებით გააქტიურებულია. უკრაინული ანალიტიკური პლატფორმის ინფორმაციით, მხოლოდ ბოლო 24 საათის განმავლობაში რუსეთმა აღნიშნულ ტერიტორიაზე 100-მდე შეტევითი ოპერაცია განახორციელა. რიან მობილი საჩუქრად აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს მიზნობრივი პროგრამების ეფექტურად განხორციელებისთვის სასწრაფო დახმარების მანქანა შესაბამისი აღჭურვილობით უწყებას სინგოროყვა საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელმა გადასცა. დევნილი მოსახლეობის მხარდაჭერისთვის საავადმყოფოს დირექტორს მადლობა გადაუხადა აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრმა. ჩვენი მიზანია თითოეული დევნილისათვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გახდეს მაღალი ხარისხის სამედიცინო სერვისები, რაშიც მუდმივად გვეხმარება საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ბატონ გიორგი ჭინჭარაძეს, ჯანდაცვის მინისტრ ბატონ მიხეილ სარჯუელაძეს და ასევე ინგოროყვა საუნივერსიტეტო კლინიკას. გადაცემული იქნა ჩვენ საკუთრებაში არსებული რიანი მობილი. ჩვენ აბსოლუტურად კმაყოფილები ვართ თუ რამე ყვათ შევიძვათ და მონაწილეობას მივიღებთ აფხაზეთთან, მის ხალხთან, აფხაზეთის სამინისტროსთან ურთიერთობაში. წინდახუ, უკანდახუ და ზეისტეჩო გორშეღმის ხეობის სოფლებს ხევსურეთში ამიერიდან ახლად მოწყობილი ელექტროგამონაწილებელი ქსელი აქვთ. სამუშაოები ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინიციატივით ენერგოპრო ჯორჯიამ შეასრულა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მსგავსი სიახლეები მაღალმთიან დასახლებებში მოსახლეობის შენარჩუნება დაბრუნებას ხელს შეუწყობს. პრემიერის უშუალო ჩართულობით ელექტროფიცირება მოხდა ამ სოფლების. რა თქმა უნდა, დუშეთის მუნიციპალიტეტი არის 70% მაღალმთიანი და ჩვენი გუნდის ერთ-ერთი მთავარი მიზანია, რომ თავს დაუბრუნოთ მთიელი. რამდენიმე სოფელში მოგვარდა ელექტროენერგიის საკითხი. ხელისუფლებისთვის პრიორიტეტია სოფლებში ელექტროენერგიის გაყვანა და მოწესრიგება, რადგანაც აქ მოსახლეობის დამაგრების და მოსახლეობის დაბრუნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაა. ძიუდოს 23 წლამდელთა ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე მიღწეული წარმატება მიულოცა სპორტის მინისტრმა. შალვა გოგოლაძე ძიუდოს აკადემიაში ღია ვარჯიშსაც დაესწრო. ევროპის ჩემპიონატი მოლდოვის დედაქალაქში გაიმართა. ტურნირზე ქართველმა ძიუდოისტებმა ინდივიდუალურ ასპარეზობებში 6 მედალი მოიპოვეს. გარდა ამისა, ქართველი სპორტსმენები შერეულ გუნდურ ასპარეზობაში ევროპის ჩემპიონების ზედიზედ მეორედ გახდნენ. ძიუდოს აკადემიაში შევხვდით ჩვენ ძიუდოს 23 წლამდელთა ეროვნული ნაკრების წევრებს, რომლებსაც მიულოცა ევროპის ჩემპიონატზე წარმატებული ასპარეზობა, როგორც მოგეხსენებათ, მათ მოიგეს ევროპის ჩემპიონატი გუნდურ ასპარეზობაში და ეს ჩემპიონობა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რამდენად მოწინავეა მსოფლიოში ქართული ძიუდო. ამ მოგებით ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ ძიუდოს მომავალი აქვს, რომელიც არაერთხელ დიდ გამარჯვებას აჩუქებს ქართულ გულშემატკივარს. შედეგით, რა თქმა უნდა, კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ ჩემპიონები გავხდით. ფიზიკურად მეც ვერაფერს მოვიპოვებდით მაგაზე უკეთეს და იმითაც გახარებული ვარ, რომ ბოლოს ჩემზე გადაწყდა, ასე ვთქვათ, ოქროს მედლის შეხვედრა. დღეს ახალი ამბების ნახვა ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე rustavy2.gi შეგიძლიათ